განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურა, რომელიც რამდენიმე დღე გასტანს, პირდაპირ გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე. იწვევს როგორც გარკვეული დაავადებების ჩამოყალიბებას, ასევე უკვე არსებულის გამწოვებას და შესაძლოა სიკვდილის მიზეზიც კი გახდეს. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაში წერია. ჰაერის ტემპერატურის მკვეთრად მატების გამო სითბური დაკვრის დიაგნოზით ბოლო დღეების განმავლობაში გორმედის სტაციონარში რამდენიმე პაციენტი მოათავსეს. ამჯერად მათი მდგომარეობა სტაბილურია და ყველა მათგანი სახლში გაწერეს. როგორც გორმედის თერაპიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი გიამ ღებრიშვილი აცხადებს, სიცხე განსაკუთრებით საშიშია ბავშვებისთვის, მოხუცებისა და ქრონიკული დაავადებების მქონე პირებისთვის. ზაფხულის დღეებში, მოგესალმებით, მაღალი ტემპერატურის ფონზე ძალიან იზრდება ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა, უარესდება. ავთურად უნდა გავითვალისწინოთ მთელი რიგი რეკომენდაციები, რომ გადავიტანოთ ეს ზაფხულის დღეები. კერძოდ, მაქსიმალურად უნდა მოვერიდოთ დღის საათებში, ანუ სადღაც 11-12 საათიდან საღამოს 5-6 საათამდე გარეთ გასვლას, მაღალი ტემპერატურის ზემოქმედების ქვეშ ყოფნას. უნდა მივიღოთ დიდი რაოდენობით სითხე, წყალი ან ხილის ნატურალური წვენი. უნდა მოვერიდოთ ალკოჰოლის მიღებას, არაფრთა შეიძლება. ასევე არ არის სასურველი ცხელი სითხეების მიღება, გაზიანი სასმელები. იყო რამდენიმე შემთხვევა ჩვენთან დაფიქსირებული, როდესაც სითბური დაკვრით შემოიყვანეს პაციენტები, ნუ გაეწიათ სათანადო დახმარება და გაეწერნენ დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში. როგორ მოვიქცეთ ჰაერის მაღალი ტემპერატურის დროს? ექიმი მოქალაქეებს რჩევას აძლევს. ყველა ადამიანმა გაითვალისწინოს, როდესაც ეწყება თავბრუსხვევა, კუნთების ტკივნეული შეკუმშვა, რაღაც ნობიერების დაბინდვა, გაძლიერებული წყურვილი, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გადავიდნენ გრილ ადგილას და ნუ თუ სიმპტომები გაგრძელდება, უნდა გამოიძახონ სასწრაფო დახმარება და მომართონ სტაციონარს. რისკ ჯგუფებში შედის განსაკუთრებით, ეს არის 60 და 75 წლის ზევით ყოფი პაციენტები, ასევე გულის ქრონიკული დაავადებით მქონე პაციენტები და ახალშობილები. ისინი ვერ ეგუებიან ამ სითბოსთულებას და ძალიან ხშირად უმწოვდებათ ეს თავის ქრონიკული პათოლოგიები. რემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, მაღალი ტემპერატურა საქართველოში კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება.